ვაგრძელებ ფულის შონა, ეს ჯეტია ხუთში და რა ფულის აგზელე, შონას აგზელე ბიჭო, წლივ თანხი ამდენი ხნის მერე. ჩუ გაჩერდი. დაიცადე ბიჭო, ერთი წამი შენ შემხვდი ეხა ხალხმრავალ ადგილას და მე ვიყო ჩუმად. ჩუმადა ვარ, აჰა. კაი, მიდი გააგზელე ჩუმად საუბარი. მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ლესტერმა დამირეკა, ბიჭო, მე მეგონა ტიპი დაჭერილი ყავდათ. არა ბიჭო, მე ვინ დამიჭერს? 8 წელი იქიდან გასვლა. როცა ცოტა ხანი დამალული ვიყავი, არ მინდოდა რომ სიტუაცია ჩაწყნარებულიყო, მაგრამ დღეს დიდი დღეა. რა ხდება? მოკლედ, ავგუსტინმა მომაგდო და შენი ნახვა უნდა. დაიცადე ერთი წამი. ხო, მოკლედ ეხლა წინ ბევრი რო არ გელაპარაკო, ნუ მოკლედ რო აგიხსნა ეხლა მაშინ რა მოხდა რა. ავგუსტინი იქ არაფერ შუაში არ ყოფილა. აბა ვინ ჩაგვიშვა და ვინ ესე მთლიანი რეიდი რატომ მოეწყო? ავგუსტინი როგორ ჩაგიშვებდა ბიჭო? ის დაჭერილი თქვენ ყავდათ და? აი ეგ პრინციპში ხო. ხო და თქვენი ბრალია. ძმა ცდილობა არა გაქვს აქ რო გაიარე? სადე რას რო გელაპარაკე რა? ხო და რას ეძახდი? ხო და თქვენი ბრალია მოკლედ ავგუსტინი იქ რომ მოვიდა რა, კი არა და ეგრე პოლიცია რო დაგადგათ. ავგუსტინს 1000 რაღა ესენი აქვს ხარვეზები და ხარვეზი რაღა იყო კამერები ყველა მთელი ქალაქს აკონტროლებს. 1000 ის ყავს კიდე მფარველი და თქვენ რა გეგონათ ბიჭო, ეგრე შეგარჩინათ მაგას ვინმე? ვაი წველი ჩვენი ბრალი იყო რა. ანუ და მოგეცილებინა ძმაო ეგ კაცი. ან უნდა წაგიყვანათ სხვაგან. ეხლა კიდე თავი იმტვრიით ავგუსტინი გადარჩენილია. ვიცი. ის ცისფერი ბანდის კამანდა გაშვებულია. მეც დამიჭირეს, მაგრამ ჩემი თავი ავგუსტინმა გააშვებინა, იმიტომ რომ მჭირდებოდა რა. აბა გავიქეციო. მოდი, მაგრამ დამიჭირეს რა. აჰა, გასაგებია. და რა გარანტია მაქვს ეხლა რომ ავგუსტინთ არ მუშაობ? ავგუსტინთ არ ვმუშაობ, მაგიტო გნახე დღეს. შენ სახლში გელოდება. რა ბიჭო? ხო. ჩამოვიდა აქეთ ქალაქში ისო. აუ ღადაობ. და ეხლა იქ ჩემს ძველ სახლშია? მანდარი ხო, მანდარი. და რა უნდა ეხლა თუ ჩემ მოკვლა უნდა პირდაპირ ვერ გამასუხარებს? აჰა, ბიჭო, ავგუსტინ შენ ეგრე იცნობ? შენ არა ხალხი მაგას სჭირდება. ისიც კარგად იცის, სიჯი რო საავადმყოფოშია, ორ წამში შეუძლია დარეკოს და სიჯი გამოაერთოს აპარატიდან. ღადაობ ბიჭო, ეგ სულ არ მახსოვდა, თო რო ტიპს ყველგან გავხევ ეხლა მიკროფონს შუაზე. რა გავაკეთო? ვერაფერი ვერ უნდა გააკეთო, ავგუსტინი უნდა ნახო. კაროჩე რა. წადი, შენ სახლში გელოდება. აზრი არა აქვს ფრანკლინ. მოკლას არ გიპირებს ყოველ შემთხვევაში დამშვიდდი. მოკლა რომ უნდოდეს უკვე აქ არ იდგებოდი, შემოხვედრებდა შენ თავს, სნაიპერი ეგრევე თავის всё, გაქრებოდი. ჩემი გასუხარება არ უნდა, ესე იგი ვჭირდები რა. წადი, მიდი, წარმატებები აბა. ხალხო, წესით ხურდება ეპიზოდები და დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, ავუყოვნოთ 10,000 ლაიქს ეს ვიდეო, რომ გამოვიდეს ხოლმე მომდევნო ვიდეო და რა და ბიჭო, წადი დროზე. კაი, წავედი. ეხ, კაროჩე რა. ავგუსტის მეთქი იქით ჩავაკითხავ თქო და აქეთ დამასწრო. ყოველთვის ერთი ნაბიჯის წინ არის ეგ უპატრონო, მაგრამ რა გინდა გააკეთო თო. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. წავედი მოკლედ რა ჩემ სახლში ეხლა, რაც შეიძლება მალე მაშინ ავიდეთ და ვნახოთ რა უნდა. აუ, კაი, მე ღადავები, მაგრამ კუნძულზე ეხლა კუნძული რო ვიპოვეთ მაგის, მაგრამ იცის რომ მაგის კუნძული ნაპოვნი გვაქვს? აი ეგ შეიძლება არ იცის რომ მაგის კუნძულის ადგილას ნაყოფელი ვიცით. აი ძმაო, ძალიან კაი. ერთი ექიმს დავურეკო რა შვება სიჯი. დიახ, გისმენთ. აი ექიმო, გამარჯობათ, მე ფრანკლინი ვარ რა, ის სიჯის ახლობელი. დიახ. აბა რა შვებით დღეს ჩარიცხავთ? აი დღის ბოლომდე რა ხო შევთანხმდით. კი ბატონო, თუ არა და აპარატი უნდა გამოვაერთო. კარგით. ვინმე სხვა არ დაურეკავს კიდე სიჯის შესახებ? არა, რატო კითხულობ? არა, ისე მაინტერესებდა და მეთქი ვინმე ნათესავმა ხო არ მოიკითხა თქო რა. არა, ბატონო. კარგით, მადლობა. აჰა, ესე იგი ჯერ ავგუსტინს არ დაურეკავს, მაგრამ თან, ანუ ავგუსტინს არ დაურეკავს უეჭველი, იმიტომ რომ ამან ეხლა ფული მოითხოვა რა, ავგუსტინს რო დაერეკა ეს ფულს აღარ მოითხოვდა. ერთადერთი გზა ეხლა სიჯის გადასარჩენად არის ავგუსტინზე მუშაობა, ღადაო ბიჭო. თან სანამ სიჯის გადავარჩენთ, ესე იგი, იმასაც ვერ გავაკეთებთ ბიჭო ვერაფერს, თო, ანუ კუნძულზეც ვერ ჩავალ და ფულს ვერ დავიბრუნებთ. ძალიან ცუდი. აა, რეკავს აგერ. გამარჯობათ. ჰა. ფრანკლინ, ჩემო ბიჭო, აბა. კაი რამ მაგის დედნა ვატირე. ესე უნდა ჩვენი ახლობლობის და მეგობრობის დავიწყება. დამები, კაი, მაგრამ რა ხდება ცხოვრებაში ყველაფერი. გნახავ და ხვალ ბა შენ ლესტერი. ნახა. ოხ, რა ირონიული ტონი გაქვს. რაც იყო კაცო, გეყოს ეხა ჩვენ ადამიანები ვართ. შენც მოგდის შეცდომა, მე არ მომდის, მარტო შენ მოგდის, სხვებს მოსდით, მე არაფერი არ მომდის. ხო, აბა ავგუსტინ შენ შეცდომები არ მოგდის, აბა. კაი, მიდი გელოდები სახლში უბრალოდ იმიტომ დაგირეკე რომ გელოდები ხო ხვდები არა? კაი, მოვდივარ. ზედმეტი არაფერი, თორე შენი მეგობარი ხო იცი, აპარატიდან ორ წამში გამოერთდება. ნუ სარგებლობ ავგუსტინ ყველაფრით რა. კაი, კაცო, შენ რო ბლექ მამბით სარგებლობდი, მიდი ამოდი სახლში. კაროჩე რა. ნაგლი ტიპია, თან აქეთ რო გეიაზვება და ვერაფერს ვერ ეუბნები, იმიტომ რომ იძულებული ხარ რომ. თავი დაუხარო რა. მანამდე ფული იყო. აუ, კაროჩე, ვეღარ ვსაუბრობ უკვე. კაი, ავედით სახლში, რამდენი ხანია აქ არ ვყოფილვარ და რა თქმა უნდა თავისი დაცვა და ამალი და ტანკები ბიჭო. აშკარად ავგუსტინმა დაცვა გააუმჯობესა. ოხ, მოვიდა ბედოლათი, მიაგდებ ჩემ მანქანას სადმე კარგად დაგიარე ტანკით. ხმას ნუ იღებ ბიჭო შენ. დააყენე ბიჭო მან. ეს და რამზე ლაპარაკ და გაგტენე ხა ბაგაჟნიკში. მდელი ეს ნახე რა. აი დავაყენოთ აქ ჯანდაბას. რა იყო ბიჭო, მეტი არაფერი არ გყავდათ რო მოგეყვანათ აქ? ჩაეთრიე დაბლა. შენ ბიჭო ყურებს დაგახივე აი ეგე? დაბლა ჩაეთრიე მეთქი და ყურებს დაგახივ კი არა დაგაჭერი და მხელში ბიჭო. აუ ეხა როგორ არ მინდა? მიდი გაბედი რამე. აქ გარტყი ერთი ეხა შეგუძდელო შენ. ბევრს ნუ ლაპარაკო ბიჭო ჩადი დაბლა. ჩუმორები ესენი ნახე რა. რა იყო ბიჭო ორ კაპიკზე აქ დგახართ მონებივით? ჩადი მეთქი დაბლა ბიჭო. უძდელი ეს. ჩაეთრიე დაბლა. აუ თქვენ თუ არ იმენა გაზღვევინოთ პასუხი ყველაფერზე ნახე და ამდენი ხნის შემდეგ როგორ არ ავიღო ეხლა იარაღი და როგორ არ დავაჭედო, მაგრამ გამოაერთებენ საწყალსიჩის ბიჭო იქიდან აპარატიდან თო. ახ ბიჭებო, გაშალეთ აბა სუფრა. მოვიდა აგერ ჩვენი ბედოლათი. სკოლკა ლეტ, სკოლკა ზიმ, ჩემი ძმა, ჩამოდი აბა. ეხ ავგუსტინ, რაც არ გიხდება, ირონია და სარკაზმია, მაგრამ როგორ ახარ აბა, კარგად ხარ, ვხედავ ტანკები გყოლია. მე არ მყოლია ეგა კაცო, მე რაც მინდა ტანკი, სახელმწიფოს ტანკებია ბიჭო. და ისე ერთ წამი სახელმწიფოს ტანკებს აქ რა უნდა? ხვდები ალბათ რაც უნდათ. ეხ ჩემო ფრანკლინ, მე შენ ჭკვიანი მეგონე და ძალიან ძალიან სულელი აღმოჩენილი ხარ ბიჭო შენ. ჭკვიანი გეგონე და სულელი აღმოჩნდია რა. ბიჭო, მთელი მთავრობა გიმაგრებს ზურგს და ეხლა რაღაცა პატარა გაგვეპარა, მაგრამ ავგუსტინ ხო იცი კოკა არ მოიტანს ყოველთვის წყალს. კაკრას ჩემო ფრანკლინ, ეგ მინდოდა მეთქვა. კოკამ ძმაო წყალი სულ არ მოგიტანა, მაგიტო ხარ აგერ ერთი კაცი და მაგიტოა შენი ძმაკაცი აპარატზე შეერთებული და მაგიტო დაიბრიდა შენი ორი ძმაკაცი კიდე. აა, რა თქვი ეხლა? დავიშვი ბიჭო იარაღი. არა, არ გინდა ეხლა ფრანკლინ აქ იარაღის ამოღება და გმირობანას თამაში არ გვინდა ეხლა, ხო იცი? შენი ძმაკაცი სიცოცხლე სასწორზე. მოდი დავმანებოთ ყველაფერს თავი და დავივიწყებ მეც, რაც იყო იყო ძმაო, ეხლა ადამიანები ვართ, ვცდებით ყველაფერი. გამომწერებო დაწერეთ ეხლა კომენტარებში აბა როგორი კაცი ვარ. დაწერეთ კომენტარებში როგორი კაცი ავგუსტინი, აი ითხოვს იმენა. ხო. მოკლედ, ეხლა შენ ბიჭო კარგად მომისმენე. ჩემს დავალებებს შეასრულებ. ან კიდე პატარა გადატრიალება და შენი ძმაკაცი აპარატიდან გამოერთდება. ასევე თითო დავალება ჩათვალე უდრის შენი ძმაკაცის თითო ორგანოს. ხო გითხრას ექიმებმა მარტო გული და ტვინია გადარჩენილიო, მაგ უტვინოს ეს არ ქონდა ტვინი და მარტო ბებო ეკირა პირზე, მაგრამ ბებოზე წესიერად ილაპარაკე ბიჭო, ბებო არის წმინდა. გაჩერდი. აი ხა აქ რო CG იყოს ეგრევე იტყო და მაშინ ამ გიკითხო ბებია ბიჭო ეგრევე CG იმენა რა. მოკლედ დღეს ამის სათქმელად დაგიბარ. ტელეფონთან ყურადღებით იყავი. პოლიციის არში გეშინდის, მაგრამ რამე ზედმეტი ბიჭო და არ დაგინდობთ. სამატყოფოში მისვლა კიდე არ გაბედო, მაინც არ შეგიშვებს არავინ. კაროჩე რა. ყურადღებით! მოცილდი რა აქედან. ჩოუფ შენ როგორ ახარ აბა? ცუდად გექცევიან არა? კუკები მაინც მოწმინდეთ ბიჭო ამ ძაღლის. არის დარდო. ჩემო რეზო, შენთან არის ჯგუფი კენზო, რა მემღერებო ბიჭო, 1000 რაღაცაა გასაკეთებელი. ბიჭო. გადიგით. შენ გეშინდა ცოტა. ამათ ეძახი ხარ დაცვა აქ. გადი. გავდივარ ბიჭო აქ. არ გაგივარდეთ ერთი ტანკის ლულა შემთხვევით. ეს ნახე. ავგუსტინის იმენა, ყური რასაც ქვია. და ვისაც Black Mamba-ის მერჩის შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ახლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა CG-ს საპატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემ აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზე, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწარით და ლინკი აღწერაშია. ავგუსტინის ყურები ხართ თქვენ ბიჭო, პატარა რაღაცა და ეგრევე ენამი გაქვთ. აი ვიზე რას ჩემი შენ გითხარი ანუ კაროჩე რა. წავედით, ესე იგი, ავგუსტინის დავალებები დაბრუნდა CG-ს. წავიდე ერთ საავადმყოფოში ბიჭო, რას ქვია, არ შემიშვებენ ვიდეოს გადავიღებ იქ, რო არ მიშვებენ და პოლიციას ვანახე მერე. თავიანთ ენაზე უნდა ველაპარაკო ამათ, ანუ მართლა გაახურეს საქმე რა. ჩამოვატასავთ ესე უკაცრავად. ავგუსტინის შვილი რომ მოვიტაცოთ ბიჭო. არა, ეგ არის ყველაზე ცუდი საქციელი ეხა. ანუ ეს ეხა თამაშისკენ წავედი, მაგრამ რეალურ ცხოვრებაშიც, ანუ აი ეხლა ამ წუთას ისე ვიქცევი, როგორც რეალურ ცხოვრებაში მოვიქცეოდი რა. ანუ ზოგადად, როცა ადამიანი რაღაცას გიშავებს, მაგის ოჯახზე შეხება არის ყველაზე არასწორი საქციელი, რაც კი შეიძლება გააკეთო რა. როცა ტიპს ვერ ეხები, რაღაცას ვერ აკეთებინებ და მიდიხარ და მაგის შვილს, ცოლს, ნათესავს, ძმას, ანუ ნებისმიერ ოჯახის წევრს ეხები. ეგ არის ყველაზე არასწორი საქციელი, იმიტომ რომ ოჯახი არის ხელშეუხებელი. ამიტომ, როგორც ეხლა ჩვენ რეალურ ცხოვრებაში ვაზროვნებთ ესე და ნუ ზოგადად ჩემი აზრი ამ თემაზე არის ესეთი, თამაშშიც მოდი არ გავაკეთებ ეგეთ რაღაცას, როგორც ბევრ რაღაცაზე ეხლა თამაში კი ეს ეხლა ფრანკლინის ცხოვრება, მაგრამ რაღაცებზე უარს ვამბობთ ეხლა მაგალითად GTA 5-ში რა, ნარკოდილერობით ფულს შოულობენ ტიპები, ანუ მეზიზღება რეალურ ცხოვრებაში ეგ თემა, ანუ ჩემი ნება რო იყოს, ნულოვანი ტოლერანტობა მაგ საკითხზე რა. ნებისმიერი ტიპის ნარკოტიკი ეს იქნება მსუბუქი ძლიერი თუ რაც არის ძალიან ცუდი, ანუ საზიზღრობა, აი პროსტა გავლებაც არ მინდა ტვინში, მაგრამ ზოგადად ეგ სახელი კი არა რომ ესმის ეგ სიტყვა რა. აი უკვე მაჟრიალებს ხოლმე, იმიტომ რომ აი რაღაცა ეს ზიზღი მაქვს მაგ თემასთან დაკავშირებით. და შესაბამისად ეხლა GTA-ში რაც უნდა ფული იშოვებოდეს მაგით მაგ თემას არ გავეკარებით, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ფრანკლინის ცხოვრებასთან მე არაფერ შუაში არა ვარ, ფრანკლინია ფრანკლინი და თავისი განგსტერული ცხოვრებით შოულობს ფულს რა. და ეხლა დანარჩენი აქ მანქანების მოპარვა, აი ისე ეს ეხლა რეალურ ცხოვრებაში მართალია მაგას მე არ მოვიპარავდი, მაგრამ ხო ხვდებით ეხლა რა თამაში ეხლა მთლად ეხლა ისე რო ვიცხოვრო რა გამოვიდა აქ რა რით უნდა აკეთო მართლა GTA-ში ფული GTA რა. ამიტომ მოდი ავგუსტინიშვილის თავი დავანებოთ და წავიდეთ ერთი ვნახოთ საავადმყოფოში შეგვიშვებენ თუ არა. თან ავგუსტინიშვილი ბიჭო სიჯის მოეწონატო. ჰაჰა, ავგუსტინიშვილს დავუკავშირდი როგორღაც ვნახო, ჩავიდე კუნძულზე, წამოვიყვანო და ვთქვა, რა მეთქი რა, იქნებ ერთი ორი სიტყვა უთხრა რა ადამიანს რა. აი მოვედი საყვარელო. არა, ეგეთი რაღაც არა, ეგ ზედმეტია. CG. ანა, ეგეც არა. CG ბებო მოგიკითხა. ვაფშე CG-ს ბებია მოყავს აძებნიდო? რავი, შემოვიდეთ ესე, რა თქმა უნდა დაცვა როგორც ყოველთვის დგას. აქ დავაგდოთ ეს მანქანა. ფრთხილად ბიჭო! თვალებში ვერ იყურები? რა თქვი ბიჭო? დავაი მოძუძგი აქედან. აუ, მოდი ერთ წამი აქ. მოდი, მოდი. გადმოდი მანქანიდან. ჰა, ხელი ბიჭო. მოდი აქ. რა თქვი? არაფერი ძმაო, არაფერი. ხო და ბიჭო, თუ რამის თავი არ გაქვს, მოცილდი რა აქედან. მე დებილი ვარ, დაბილი ვარ ჩემთვის, არ ვიცი არაფერი. ო, ძალიან კაი, წავიდა ეგრევე, თავიც გაიდებილა ნახე. ჯებს აკეთებს, გარეკა ბიჭო ტიპმა. კაი, ავედით ზევით და შეჟორდი. მაიცა, ერთ წამი ბიჭო, შიგნით მინდა შესვლა. რა ხდება ტო? ტაკავეთ. ვის მისდევთ ძმა? რომ მისდევთ? რა ხდება? გამაგებინეთ. ვიღაცა უნდა დაეჭირათ. რა გნებავ ჩემო ძმაო? შემიშვი რა, მნახველი ვარ. ვისთან ხარ? სიჯი რა. სიჯი. არ შეიძლება სიჯისთან შესვლა. საავადმყოფოში შემიშვით რა, ექიმის ნახვა მინდა. აკრძალულია სიჯისთან ნებისმიერი ტიპის ვიზიტი და სიჯის ექიმთან კომუნიკაცია. ვინ აკრძალა? კი, მაგრამ გუშინ მივედი და ფული მაქვს მისატანი. გამორიცხულია არანაირი კომუნიკაცია ექიმებთან. არ შეიძლება, ეგრე გვიბრძანის. ვინ გებრძანა ძმაო, დამელაპარაკე. შეუძლებელია ძმაო გასაუბრება. კაროჩე რა. ჩემი ნება რო იყოს, მაგრამ ხო იცი, შედი რა ჩემს მდგომარეობაშიც რა. რაცო ვარ მე უბრალოდ, რაღაცას მეტყვიან მაგას ვაკეთებ. მესმის, კაი, ჯანდაბას არ გვიშვებენ ესე იგი სიჯისთან და წავალ ეხლა ჩემს პრივატ ჯეტს მაინც წავიყვან 40 რამდენი მილიონი მაქვს? 4 მილიონი მაქვს მგონი ეხლა ანგარიშზე. და იმის 50 მილიონიანი კლიენტი კი ვნახე ჩემი ჯეტის რა. ნუ ეხლა 1.90 მაინც ჟღერს ეგ, მაგრამ უცბად რომ მჭირდებოდა ეხლა ფული, ნუ ჯანდაბას ვნახე და პრივატ ჯეტი რადგანაც აღარ გვინდა, გავყიდოთ ჯანდაბას. არა და ბიჭო, ეს ბიჭებმა მაჩუქეს თო. თან ეხლა რა თქვა იმ მაიმუნმა კაცმა, სიჯიზე თქვა ხო? სიჯიზე კი არა. ჩოპზე და კაიზე თქვა, რომ შენი ორი ძმაკაცი ხო დაიბრიდა უეჭველი მაგის ნაჩალი ჩარია რა, შანსი არა სხვა ვინ იკადრებდა პროსტა მაგას. დავაი, ამოქოქო ჩვენი ჯეტი, თან დავურეკვა იმ კაცს კლიენტს. დიახ, მოკლედ ეხლა მე ჩავჯექი რა ამ ჯეტში და მომყავს გამართულია ყველანაირად და სად ჩამოვფრინდე? დასავლეთში კი არა და აღმოსავლეთში რა ჩემი ძმა რა იქ. მიტოვებული აეროპორტი რო არა? მიტოვებული აეროპორტი? არა, მიტოვებული პრინციპში თვითმფრინავები არ დაფრინავენ პროსტა ხშირად ხო იცი? კაი, всё, ვიცი და всё, ხო, მანდ იქნებით. მანდა ვარ ძმაო, მესამე ბილიკზე ყველაზე პატარაზე დაჯექი. ყველაზე პატარაზე ამით რანაირად დავჯდე? აბა ისე რა დარები დაგაფიქსირებენ ჩემი ძმა, მიდი კაცო, მიდი. კაროჩე რა. წავიდა კაცო, ეხლა ამით ბილიკზე არ გავიდე და ეხლა ამას არ ვეჩალიჩო. დავაი, აფრინდი ძმა მალე. მიდი. და დავაწექით ეხლა პირდაპირ, მთლად ზევით რო არ ავფრინდეთ ეხლა ჩვენი აღმოსავლეთისკენ და დაწერეთ კომენტარებში, აუ, აქ არ გვეყო აფრენა. არ გვეყო, მაგრამ არა, პილოტი რო ვარ ეხლა მაგას, ძმაო, ორი აზრი არ არსებობს, ანუ ვინმეს კითხვა გიჩდებათ, რომ პილოტი ვერ ვარ? ნახე რა მაგრად ვატარებთო. სხვათა შორის ჩემი მეორე არხიც ძალიან გააქტიურდა და მგონი იქ იმ თამაშებზე, რასაც იქ ვიღებ ჰორორებს და რაღაცებს, escape-ებს რა. იმაზე მეტი ნახვები მაქვს ვიდრე ამ არხზე და 100 000 გამომწერამდე დაგვჭირდა სულ რაღაც 10 000 გამომწერი. ამიტომ ვისაც არ გეზარებათ, ეხლავე გადადით და გამოიწერეთ ჩემი მეორე არხიც და ჩამოვიტანოთ რა ერთი მესამე YouTube ბათონიც რა. დავაი დავიწყეთ დაშვება. არა, მესამე ბილიკი აქედან არის. მესამე ბილიკი აქედან. აი აეროპორტთანაც არის ბიჭო რაღაც თო. კაი, ამას მერე გავარკვევ და ეხა ნახე რა კაი დაშვება გავაკეთოთ. ნახე. მიდი. ბიჭო, რა კარგად დავეშვი, დედას ფიცა ვარ თო. და ესეც ჩვენი კლიენტი აგერ. დაცვა, დაბრუნილი მანქანა, ფეხებზე არ კიდე ადევს. ჩვენი ბოლო ფოტო ამ პრივატჯეტთან ერთად. მოდი რა ძმა გელოდები რა, მოდი რა. ეს კაცი მეცნობა საიდან იყო, მგონი ჯიმის ეპიზოდებში იყო. ეს არის ძმა? ეს არის ხო ფოტოები როგორც გაჩვენი მოკლედ რა. CS:GO Fast-ი რა წერია ძმა უკან? ეგ CS:GO Fast-ი ძმა ჩვენი ის არის რა, კომპანია და თუ გადახვალ აღწერაში მდებარე ლინკზე უფასო кейს მიიღებ ეხლავე. რას მივიღებ? ქეის, მა, შეიძლება რამე მაგარი იარაღი ამოვარდეს. ბიჭო, სვისტოკა. გესმენ? სვისტოკ, მოდი რა, ესე გადავდი რა იმ ლინკზე და იქნებ რამე იარაღი დამიტრიო რა. მოკლედ ჩემ 50 მილიონი არა ვერ დავაკლებ. არა ძმა, რა უნდა დავაკლოთ, 90 ღირს ეს მინიმუმ. გაყიდე მერე 90-ში. არა კაცი ხარ ჩემი. კაი, ჩაურიცხე მიდი. რად მინდა ბევრი ბაზარი. ტარება ხო იცი სვისტოკ? მეცი ბოს. ტარება ძმა ხო იცი მართლა ცოტა რთული სამართავია. ვიცი. აუ მაგარი ჯეტია ძმაო, სააღოლ იმენა რა. ეს ჯეტი რომ მიყვარდა. CS:GO Fast-ი Black Mamba. იმედი მაქვს Black Mamba მალე აღზევდება და შემოუერთდით Black Mamba-ს. შეიძინეთ Black Mamba-ის მერჩი, რომლის ლინკიც აღწერაშია და პლუს 50 მილიონი ჩვენს ანგარიშზე და 54 მილიონი გვაქვს. აბა ერთი ექიმს დავურეკო რო უთხრა ის ფული, აბა ერთ რას მეტყვის? მობილური ნომერი გამორთულია გასული მომსახურების ზონიდან. თუ დარეკეთ მოგვიანებით. რა ტიპია რა, ნომერიც გამორთო. დაველოდოთ მოკლედ ხვალინდელ ვიდეოში ავგუსტინის დავალებებს და ვნახოთ აბა როგორ მოიქცევა ის კაცი და დაწერეთ კომენტარებში ჩვენ როგორ მოვიქცეთ რა.